ვინ იშვება სულით და ვინ არ იშვება, ანუ ვინ ხდება ქრისტეს ჭეშმარიტი მორწმუნე და ვინ არა, ამის ლოგიკური შემეცნება არის შეუძლებელი. ადამიანი შეხედავდა იდეალური ადამიანია და სანიმუშო მოქალაქეა და შემდეგ და ის ქრისტეს ვერ ცნობს და აგერ ესე იგი ავაზაკი, სამშობლოს მოღალატე, მეძავი, საერთოდ უცხო ტომის ჯარისკაცი და ესენი ცნობენ. ანუ არანაირი ლოგიკური, მათემატიკური ფორმულა არ არსებობს, რომლის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ, რომ ეს ირწმუნებს ქრისტეს ღმერთობას და ეს ვერ ირწმუნებს. თუმცა ერთ ადგილას ამბობს, რომ ვინც ღვთის ნებას აღასრულებს, ის მიხვდება, რომ ჩემი სიტყვა ღმერთისგან არის თუ არა. ანუ ფაქტობრივად ღმერთისგან არის, ესე იგი ღმერთი ვარ თუ არა. ანუ ერთი ეს ნიუანსი არსებობს, რომ ვინც ღვთის ნებით ცხოვრობს და ვინ ცხოვრობს ღვთის ნებით? რას ნიშნავს ესეც? რას ნიშნავს ღვთის ნებით ცხოვრება? ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველაფერს რომ იდეალურად აკეთებდე, ეს ღვთის ნებით ცხოვრება სულაც არ ნიშნავს. შეიძლება კაი ძლიერი ფარისეველი იყო და მეტი არაფერი. გესმით? რა ფენომენია ეს, რა მექანიზმია ეს, რა საზომია ეს ღვთის ნებით ცხოვრება? მე არ ვიცი მაგალითად. ამიტომაც კატეგორიულად გვეგზალება ადამიანების განკითხვა. შენ რო ხედავ შენი საზომი და შენი საზომი არაფერს ნიშნავს.